ლაპარაკი განსაკუთრებული უნარია, რომლის განვითარება და სრულყოფა შესაძლებელია. Ai რამდენი ახლა ისეთი ადამიანი, რომელიც ბევრს ლაპარაკობს? Mă rog, șeleva imi desară, am desat să ne mai arăt mai întâi. Hoda ac, și un sat sunel banakși, ase tada menem, slapa rachis un aris ganmitare bași specialuri sau argi și obi tu ehmare bi. Verbaluri sparingi, oponentii dar tu nebis tehnica sau vitareps. Handa ham gonia, rom martohelam gelivar. Când albat deja vii scule schimbat. Lingvisturi tiri, igiule lingvistiri. Teme bistrat slozia gatule. Și la de 100 metri sat sage matema. Ot brigad, je do se sumia mor. Jean-Jacques Cousteau saquareli metqueli mqvintavi. Extremaluri situație bistuis. Adamierma nebismier dros da adgilos unda shezlos laparaki. Alo. Om tako kakrashinze pikrobdi. Amazi dia gorans. Ასევე გვაქვს SMS-ების წერის სპეცკურსი. ორი გაშმას. და ვარჯიშები მობილური ინტერნეტის მოხმარებაში. მეტი დუჩი. თუმცა, წრთნები ძირითად ნაწილს მაინც თეორიული მომზადება შეადგენს. უმრავლესობას მავნე ჩვევა ახასიათებს. მობილურ ბალანს თვის განმავლობაში რამდენჯერმე ნაწილ-ნაწილ ავსებ. 2 ლარი, 3 ლარი, 5 ლარი. Სწორედ ამიტომ GeoCell-მა შექმნა სპეციალური პაკეტი მეტი 25, რომელიც მობილური ბალანსის შევსების ყველაზე მოსახერხებელი და ეკონომიური საშუალებაა. მოკლედ რომ ვთქვათ, ის ყველაზე იაფია. მარტივი არითმეტიკა. პაკეტი მეტი 25-ის შეზენის შემთხვევაში იხდით თვეში ერთხელ და იღებთ გაცილებით მეც თან ყველაზე იაფით. Meti laparaki, ყველასთვის შესაძლებელია. 500 სალაპარაკო წუთი ყველა ადგილობრივ ქსელთან, 1500 SMS-ი და 500 მეგაბაიტი ინტერნეტი, თვეში 25 ლარად.